ევანდელი ჩვენი გადაცემა ძალიან ხიარული და ბედნიერების მომტანი იქნება. რადგან ჩემი გადაცემის სტუმარია ექიმი გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი, ბედნიერების აკადემიის დამაარსებელი ბატონი არსენ გვენეტაძე, შეეგებე. ესე იგი, როგორი არაჩვეულებრივი საჩუქარი მომიტანე. საჩუქრებით ხართ მოსული? საჩუქრის რა მოგახსენოთ, სიხარულის ემოციით კი მოვედი, ოღონდ დასატოვებლად არ არის. კი ბატონო, სიხარული აქ გასაზიარებლად. კი ბატონო, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. როგორ ბრძანდებით? ეს რადგანაც ბედნიერების 85% ეს ჩემი ნახატია ბრაიან ტრეისის მიხედვით, აი ჰარვარდის დიდი კვლევის მიხედვით. არის ადამიანური ურთიერთობები, რასაც თქვენ აქ აკეთებთ, აი თქვენი წინა სტუმარი ალბათ შემდეგი. და თქვენი ის გუნდი, რომელიც თქვენ ამაში გეხმარებათ. ამაში პოულობენ ბედნიერებას. თან პროფესიაც ეს აქვს და 15% კიდე იმაში ემატება. წარმოიდგინეთ 100%. ეს თქვენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. თავარი სლოგანია: არ გაჩერდე, ცხოვრება არ დაგიწყდე. კი ბატონო, მაშინ ბევრ დროს არ წაგართვებთ ბატონო არსენ, რომ კიდე დაეხმაროთ ბევრ ბავშვს. როარ გავჩერდე. დია ქვეყანა მოვლინოს, რომ მოევლინოს ამ ქვეყანაზე. მოვლინებაზე არა, მე გაკეთებაზე. ხო და ნუ ეგ მე გაკეთების მე მოვლენის ამბავს. შექმნაზე, შექმნა. არა, იმიტომ რომ ნახეთ, მე ეს ხუმრობა ხუმრობისთვის და მისი გაჩენა, ანუ უკვე მოვლინება, ეს მიანთა საქმეა, ხოლო რეპროდუქტოლოგი, რომლის პროფესორი უკვე გახლავართ 22 ელზე მეტია და ჩემი კლინიკა ჩვენი საქმეა მისი ჩასახვა. სექსი სიცოცხლის წყარო. ყველა არ დავარქვი წიგს, რომელიც ორი დღის უკან სასიგნალო ეგზემპლიარით წარვადგინე და მე თუ თქვენ ან სიცოცხლე გიყვართ, ან წყარო და ან სექსი, ამაზე დაგელაპარაკი. არც ეცი არ ვამბობ თუ არ ვამბობ. ხშირად გაიგონებთ ხაც, რომ გამოდის ეს წიგნი, ვიღაცაები წერენ ატყ და აჟიოტაჟი და წიგნი რა თუნდა სექსბებია ჩემი და ბაბუა ჩემი, ამას როდის აკეთებდნენ? ხო და იმათვის არის ეს კარგი ანეკდოტი ახლა. აბა 80-იანი წლებია. ჯერ საბჭოთა კავშირია და გურია, ჩემო ბატონო, გურული აქ ბევრია? არიან წარმომადგენლები. აი მოწინავე კოლმეურნეები იყვნენ, მაღალი შრომა და ესენი, რომ ძალიან დიდარი კოლმეურნეები და ერთ-ერთი ჩაის პუნქტის იმას შესაძლებლობა რო აქ შემოვიდა მაშინ ვიდეოები და 25000-მდე ღირდა. სულ რამოდენიმე კაცს ყოდა და ერთ-ერთი სოფელში მოიტანა და დაждდა ახლა მთელი სოფლის ბაღნობა მაწვილები და ჩააქრეს შუქი და ჩართეს პორნო კასეტა. ჩართეს და უყურებენ და არის აჟიტირება და დამთავრდა ახლა ეს და ანთეს შუქი. ანთეს შუქი და აგერ კუთხეში ბები არ შემოსულა და არ ძი. ბებიაო, უთხრე და რა გინახანე შენ, უთხრე ერთმა. ბებია გაჩუმებულია. მეორე შილშილმევი და ჰა, ბებია მოგეწონაო. გაჩერებულია ეს ქალი. მესამე მუთხრა, ბებიაო, რა სიტყვი? რას ვიტყვი ნენა და წაწყდეს იმ ბაბუაშენის სული იქანაო, სადღაცა მყარია და ბიჭო, არა და სულაკებდა თელი ცხოვრება, რომ რა კაცი მყავდა და რეიზა ბებია უთხრა და ერთ პოზაში არ ამომაძრო სულიო, აგერ ყოფილიყო. პროფესიით ექიმი ბრძანდებით, მაგრამ ასევე შესანიშნავ ლექსებს წერთ. რა ვიცი, მე მომწონს და იმათ, ვისაც უძღვნი, იმათაც მოწონს. აი ესე იგი, მე ის ადამიანი არა ვარ, ვინც მოკრძალებით ან თავმდაბლობით თავის წარმოჩენას ცდილობს. ამბობენ, თავმდაბლობა ამშვენებს ადამიანებს მაშინ, როცა სხვა სამშვენისები არ აქვთ. თქვენს ლექსებს ბიბლიოთეკაში უფრო ხშირად შეხვდებით თუ აფთიაქში? ბიბლიოთეკაში ოფიციალურად არ მიმიტანია. აფთიაქში გაცილებით მეტი დადეს ადამიანი, ვისაც ჩემი ლექსი მოსწონს და შესაბამისად ალბათ კი ბატონო. გაი, თქვენ თუ არ წაიკითხეთ თქვენი ლექსი, ჩვენ უბრალოდ აი მკითხველებს თუ შეგვიძლია რომ წავიკითხოთ, იმიტომ რომ ექიმებს გაკრული ხელი აქვს ზოგადად, ხო და ესე წერენ და თუ მიყვარს სიყვარული შენი, მიყვარს სიხარული შენი, გაღიმება მიყვარს ისფერ ვარდისფერი შენი, საგაძაფხულოდ მოზიდული აფეთქებ აყვავება მომწონს. ოჩი ვარდობა, ყოჩობაცა და ვარდობაც მიყვარს და მაგიჟებს, მიყვარს და მაოცებს. სიცოცხლის სიყვარული შენი და ჩემი. ბრავო. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან
გამეხარდა თქვენი გაცნობა და მე მგონი შედგა. გამეხარდა ისეთი რჩევები მოგეწია, აი ძილაში გამოგდა. კარგი რჩევები და მე მგონი შედგა დღევანდელი თქვენი სტუმრობა, ჩვენი მასპინძლობა. ჩვენ საყურებელს შევასწავლებ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი არსენ გვენეტაძე. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა.